ჩვენამ სამი წლის განმავლობაში 2000-ზე მეტი მსხვილი და საშუალო პროექტი განვახორციელეთ, რომ არაფერი ვთქვათ იმ პატარა პროექტებზე, რომელსაც ასევე მრავლად ვახორციელებით ქალაქის განმავლობაში. ორშაბათს ოფიციალურად გადავაბარებთ ახალ მერს მართვისადავეებს, წარმატებებს უსურვებ მას და დავისვენებ ძალიან ცოტას, რომლის შემდეგაც რასაგვარია მივიღებთ საბოლოო გადაწყვეტილებას. უშუალოდაა ის, რომ და თქვენი კითხვის საპასუხოდ გეტყვით, რომ საზღვარგარეთ არ მივდივარ ჩემი ქვეყანაში. ის ამ წლების განმავლობაში სხვათა შორის აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ზედმეტი ხმაურის გარეშე ძალიან დიდი ოპოზიციური წნეხის ქვეშ ასრულებდა ძალიან მნიშვნელოვან სამუშაოს. მე მინდა მადლობა გადაუხადო მას და უსურვო მომავალ საქმიანობაში ბევრი წარმატება და დარწმუნებული ვარ, რომ ასეც იქნება. ყველაზე მეტად კახის წარმატება, დარწმუნებული ვარ, რომ დავის გაუხარდება, იმიტომ რომ ის არის კარგი ადამიანი. მე ყოველთვის ვამბობდი, ეხლაც გავიმეორებ, რომ დათოს ძალიან რთული მემკვიდრეობა დახვდა. ძალიან რთული იყო გარკვეული რეფორმების გატარება, თუმცა ის პროექტები, რაც იქნა განხორციელებული, მართლა შთამბეჭდავია. რა თქმა უნდა, პრობლემები არსებობს. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ენერგია, ძალიან დიდი мотиваცია, რომ მომდენო 4 წლის განმავლობაში განვახორციელოთ მნიშვნელოვანი პროექტები. დავით ნარმანიას პრეზენტაციას დავესწარით, სადაც მან შეაჯამა ის პროექტები, რომლებიც გაკეთდა 3 წლისა და 3 თვის განმავლობაში მისი მერობის პერიოდში. დიდი სიამაყე დამეუფლა მე პირადად იმ პროექტებთან, მრავალ პროექტთან დაკავშირებით, რაც გაკეთდა.